გაუჯამო მეგობრებო, დღეს შევიმყოფებით გრაფინიაში და განხებთ ყველა იმ პროცედურას, რომელიც დღეს ჩავიტარე და რომელიც დღესდღეობით ძალიან მოთხოვნადია. პირველ რიგში ყველას ძალიან კარგად გახსოვთ ჩემი გამოშრა და გაუბედურებული თმა. და სწორედ ამიტომ გადავწყვიტე ჩამეტარებინა თმის გამაჯანსაღებელი პროცედურა. პროცედურის პირველი ეტაპი მოიცავს თმის პროფესიონალური შამპუნით გასუფთავებას, რომელიც აშორებს სეგმენტ ცხიმს და დაგროვილ ნარჩენებს. შემდეგ გადავდივართ პროცედურის მთავარ ეტაპზე, რომელიცაა უშუალოდ სულ თმაზე წისაკის ნიღბის დატანა. ნიღაბს ვიჩერებთ 40 წუთით და ამ დროის განმავლობაში შეგიძლიათ დატკბეთ სალონის ულამაზესი ხედით. შემდეგ უკვე იწყება ჩამბანის ეტაპი. თმა იწმინდება ნელ-თბილი წყლით, რათა სრულიად მოიხსნას პროცედურის ნარჩენები თავის კანიდან და თმის სიგრძიდან. საბოლოოდ შედეგი თმის გაშრობისთანავე სახეზეა. თმა ხდება უფრო მზინვარე და ჯანსაღი. რაც მთავარია, ეს პროცედურა არის მხოლოდ თმის გაჯანსაღებისკენ მიმართული და არ აქვს კერატინის ეფექტი. ასე რომ თუ ტალღოვანი ან ხოველი თმა გაქვთ, შეგიძლიათ თმის ფორმის დაკარგვაზე არ იმედიოლოთ. რაც შეეხება სოლარიუმის აპარატს, ეს გახლავთ 2025 წლის უახლესი იტალიური აპარატი, რომელიც უზრუნველყოფს უსაფრთხო და მაღალი ხარისხის ღვიძლს. სოლარიუმის ეს აპარატი იდეალურია მათთვის, ვინც სწრაფ და ეფექტურ შედეგს ეძებს. როგორც მოგეხსენებათ, ზაფხული უკვე მოახლოვდა, რაც იმას ნიშნავს, რომ ბანკეტებისთვის მზადება იწყება. გთავაზობთ უახლოეს ლაზერული ეპილეფსიის აპარატს, რომელიც ხელოვნური ინტელექტის საშუალებით თქვენთვის მორგებულ პროცედურას არჩევს. ეს აპარატი გამოირჩევა სწრაფი შედეგით და მხოლოდ და მხოლოდ ორ სეანსში დაინახავთ უდიდეს განსხვავებას. რაც მთავარია, ეს ყველაფერი არ არის. აქ დაგხვდებათ უამრავი სხვა პროცედურა. დეტალური ინფორმაციისთვის და სიახლებისთვის შეგიძლიათ ესტუმროთ მათ Instagram და TikTok გვერდებს. სალონი მდებარეობს ქუთაისში, თამარ მეფის 31 ნომერში.